მეგობრებო, ეს უკვე პირველი ვიდეოა, რომელიც ჯერ აიტვირთება ჩემს YouTube არხზე, ხოლო შემდეგ დავაშიარებ უკვე სხვა სოციალურ ქსელებში, კერძოდ Facebook-ზე და ჩემს Instagram გვერდზე. ასე რომ, ვისაც მოგწონთ, რასაც ვაკეთებ და როგორ ვაკეთებ, უკვე თამამად შეგიძლიათ გამოიწეროთ არხი. და, ბუნებრივია, მე ამით დიდ პატივს დამდებთ, იმიტომ რომ თითოეული ხმა YouTuber-ისთვის მნიშვნელოვანია მით უმეტეს სასტარტო ეტაპზე. მე ნელა-ნელა რომ ტემპს ავკრიფავ, მე შესაბამისად უკვე ხარისხსაც შესაბამის დავდებ, ეგრეთ წოდებულ კარწინკასაც გამოვასწორებ და ასე შემდეგ. ანუ გულისხმობ უკვე სერიოზულ სამონტაჟო სამუშაოებს ჩავატარებ. იცით ყველაფერს სახსრები ჭირდება, დრო ჭირდება და ეს ჩემი ჰობია, მე სხვა ძირითადი სამუშაო მაქვს და როგორც ხედავთ, მე ღამის პერიოდში როცა სახლში მოვდივარ, მაშინ ვწერ ხოლმე ჩემს ვიდეოებს. ეხლა გადავიდეთ ძირითად თემაზე. მინდა გესაუბროთ ამერიკაში შექმნილ სიტუაციაზე, ორი მნიშვნელოვანი რამ მოხდა რამდენიმე დღის წინ. ესე ვთქვათ, ამერიკის შეერთებული შტატების უშიშროების საბჭოს ჩატში შემთხვევით მოხდა ამერიკელი ჟურნალისტი, ჯერჯერობით პირველ ეტაპზე ჟურნალისტებისა და მედია წარმომადგენლების გვარებს არ ვიტყვი ხოლმე, იმიტომ რომ არ ვიცი, სადმე ბანი არ დაადონ, ან არ დაიბლოკოს, ან ასე შემდეგ, ამიტომ თავიდან პირველ ეტაპზე თავ შევიკავებ. მე თუ გაძვრა, ცენზურა თუ გაიარა, მე უფრო თამამად ვიტყვი ხოლმე მედია პერსონებს. მოკლედ, ერთ-ერთი ცნობილი ამერიკელი ჟურნალისტი მოხდა უშიშროების საბჭოს ჩატში. სხვა რამე ქვია ამ საბჭოს, მაგრამ იდეაში უშიშროების საბჭოა, ყველა წამყვანი ფიგურა მონაწილეობდა და განიხილებოდა ზუსტად ხუსიტებთან დაკავშირებული პრობლემები და იქ თავდაცვის მინისტრი სახელმწიფო რჩეველი უშიშროების საკითხებში და ასე შემდეგ, ასევე იყო მარკო რუბიო, პიტ ჰექსეტი და მაიკ ვოლცი, ანუ ეს სამივე პიროვნება განიხილავდნენ ხუსიტებზე სარაკეტო დარტყმის შესაძლებლობას და შემდგომ შედეგებს. ასევე აქტიურობდა ჯეიდი ვენსი და მოკლედ ეს ტექნიკური ხასიათის ჩატი იყო, როგორც ჩანს ეს ამერიკის აპარატში, სახელმწიფო აპარატში მიღებული რამ არის. ამ ჩატს ქვია სიგნალი, უჩვენებურად სიგნალი და სიმართლე გითხრა, მე გაგონილიც არ მქონდა ამასთან დაკავშირებით, პირველად გავიგე, რომ ესეთი სოციალური ქსელი იყო. და ნებით უნებლიეთ, მოკლედ ეს ჟურნალისტი მოხვდა ამ ჩატში და შესაბამისად ამერიკელი ჟურნალისტი ახლა ესეთი სუყე მასალა რო ჩაუვარდებოდა ხელში, ბუნებრივია გამოამზეურებდა და ასეც მოიქცა. ამას მოყვა სკანდალი და ყველას ეგონა რომ გადააყენებდა დონალდ ტრამპი მაიკ ვოლცს, ანუ უშიშროების საკითხებში რჩეველს. თუმცა გავიდა თითქმის ერთი კვირა და ჯერჯერობით ყველა წამყვანი ფიგურა ტრამპის კაბინეტში ადგილზეა. და ტრამპმა ეს შემდეგნაირად ახსნა, რომ მოხდა შეცდომა გაიპარა და დააბრალა აპარატში არაკეთილმოსურნეების ყოფნას და მათ აქტიურობას და მოკლედ ჯერჯერობით ამ სკანდალს ესეთი შედეგობრივი თვალსაზრისით არაფერი არ მოყოლია, ანუ ყველა წამყვანი ფიგურა დონალდ ტრამპის კაბინეტიდან ადგილზეა. და ესე ვთქვათ, მინელდა ცოტა. მინელდა და ის იყო, რომ უკვე საზოგადოებამ თითქოს და მედიამ მიივიწყა ეს ყველაფერი და დღეს გავრცელდა მორიგი სკანდალური ინფორმაცია, რომელიც ასევე ჟურნალისტისგან გავრცელდა. შეგახსენებთ, ეს ჟურნალისტი არის NBC-ის ტელეკომპანია ასეთი ამერიკაში, NBC-ის ჟურნალისტი, რომელიც იბრალებდა, რომ
მას ტრამპმა დაურეკა და სატელეფონო საუბრისას მიცა ინტერვიუ, თუმცა აუდიო მასალა არ გამოუტანია სააშკარაოზე და იგი ამბობდა, რომ ტრამპი არის განრისხებული და რუსეთს ემუქრება ტარიფების ომით, რომ იგი არის იმედგაცრუებული და ასე შემდეგ. ეს ფართო ტირაჟში მოხდა, აიტაცა ყველა ლიბერალურმა მედიამ, აქ ჩასაფრებულები უამრავია და გავიდა სულაც რამდენიმე საათი, მე მგონი სამნახევარი და გაჟღერდა ტრამპის ინტერვიუ, რომ იგი ამბობს, რომ მსგავსი ინტერვიუ მართლაც შედგა, მაგრამ აბსოლუტურად სხვა პათოსი ზრდებდა ამ ინტერვიუს, მსგავსი რამ მას არ უთქვამს, როგორც ტრამპი ამბობს და საერთოდ ვინ არის ჟურნალისტი ან რა ტელევიზია გააკრიტიკა სერიოზულად NBC fake news makerებს დაამსგავსა, თუმცა რა დამსგავსება უნდა fake news makerები არიან რეალურად და თქვა, რომ ამას არაფერი საერთო აქვს იმასთან, თუ რა საუბარი ქონდა ამ კონკრეტულ ჟურნალისტთან. ჟურნალისტი არის ქალბატონი და მოკლედ ასეთ გაუგებრობაში აღმოჩნდა ამერიკის საზოგადოება. ამას ბუნებრივია ევროპიდანაც რეზონანსი მოყვა, მაგრამ ტრამპის კომენტარმა შემდეგ რომელიც დააწია ამ ინტერვიუს, მან ესე ვთქვათ ცივი შხაპი გადაავლო მის მოწინააღმდეგეებს და ტრამპი კვლავ თავის ადგილას არის, თავის განწყობებით, თავის ვექტორზეა, არაფერი შესვლას არ აპირებს და თავის თვითმფრინავზე, ბორტ ნომერ 1-ზე ესეთი ტრადიცია აქვს. მე მახსოვს მსგავსი რამ შევარდნაძეს ჰქონდა, როცა სადღაც მოფრინავდა ჟურნალისტების ხროვა დაყვებოდა თან და რაღაცა ჭერმეტყველ ინფორმაციასა და რაღაც აზრებს აფქვევდა ხოლმე ამ სამთავრობო თვითმფრინავში და რაღაც მსგავსი რამ აქვს ამასაც, ტრამპს გულისხმობ. რაღაც ერთგვარი ტრადიცია, გამორჩეული ჟურნალისტები ყავს, რომელსაც მეტნაკლებად ენდობა და აკეთებს კომენტარებს და ამ კომენტარში მას ასევე შეეკითხენ, რამდენად ეს მართებული იყო ეს ინტერვიუ. ინტერვიუს მართლა ამბობს და აღიარებს, რომ მართლა შედგა ესეთი ინტერვიუ, მაგრამ შინაარსი იყო სხვა. თუმცა იქ ირიბად ახსენა, რომ შესაძლოა რუსეთმა თუ დაარღვია დაუშვათ ზეპირი შეთანხმება და დაუშვათ დრო გაწელა და ამერიკელებს არ დაყვა ამ პოლიტიკურ თამაში და არ მოაწერა სამშვიდობო მოლაპარაკებას ხელი, შესაძლოა მან სატარიფო ომი გამოუცხადოს რუსეთს. რუსეთს უკვე იმდენი სანქცია აქვს და იმდენგვარი სანქცია აქვს, რომ მე ვერ წარმოვიდგენლად მეჩვენება რამე სხვა ეხა გამოიგონოს ტრამპმა და კიდევ უფრო დაამძიმოს რუსეთის მდგომარეობა, რუსეთის პოლიტიკური ვითარება, რაღაც არ მგონია, მაგრამ სამაგიეროდ ხომ იცით პათოსი ბევრ რამეს ნიშნავს, ამბობს, რომ მაინც იმედი აქვს ვლადიმერ პუტინის, რომ მათ კარგი ურთიერთობა აქვს და იმედია, რომ რუსეთი დროს არ წელავს და საბოლოო ჯამში რაღაც შედეგზე გავალთ. და აქვე კითხეს, რომ ზელენსკიმ კვლავ თითქოს ხელმოწერილ, შეთანხმებულ ხელმოწერამდე მისულ შეთანხმებულ ხელშეკრულებაზე კვლავ განაცხადა უარი და ერთადერთი რაც კონკრეტიკას მართლა აღარ მოითხოვდა, ეს იყო მისი პირდაპირი განცხადება, რომ ზელენსკი პასუხს აგებს ამ საქციელზე. ბუნებრივია ეგულისხმება ის თუ მან ხელი არ მოაწერა ამ ხელშეკრულებას. შეგახსენებთ, ხელშეკრულება ეხება ძვირფას წიაღისეულების საბადოების გადაცემას ამერიკის მმართველობაში. და ასევე იმ ამერიკელების მიერ გაღებული თანხის ვალად აღიარებას. კიდევ ერთხელ გეტყვით, ზელენსკიმ არც ერთს აწევს ხელს და არც ვალის აღიარებას აპირებს. და ეხლა ამ ვიდეოში რა მინდა მთავარი თქვა. ეს ყველაფერი გამოიწვია ზუსტად იმან, რაც ბევრს ეგონა, რომ დადგმული იყო და შეგახსენებთ, რას გულისხმობ. გაგიზიარებთ ჩემას. ოვალურ კაბინეტში რა სცენაც ზელენსკი დადგა, ეს არ იყო ხელოვნური, ეს არ იყო სპონტანური. ბევრი
ვერსია გავრცელდა, რომ თითქოს ტრამპის ადმინისტრაციამაც რაღაც ერთგვარად ხელი შეუწყო, რომ ზელენსკის ეს ნაბიჯი გადაიდგა. მე მგონი მსგავსი არაფერი არ იყო, ამერიკელები იყვნენ ჩვეულებრივად მომართული მოსალაპარაკებლად, მაგრამ აი შეგულიანებული ზელენსკი, რომელსაც რეიტინგი მართლა პლინტუს ქვემოთ ჰქონდა და შეგულიანებული თამამად შეიძლება უკვე ითქვას, იმიტომ რომ დიდი დრო გავიდა, ეს იყო ლონდონ სიტის მიერ შეგულიანებული, ანუ დიდი ბრიტანეთის მიერ და დიდმა ბრიტანეთმა, ნუ იქ მაკრონმაც ივაშკაცა ბუნებრივია, ფაქტობრივად გაათამაშებინეს ეს სცენა. და აი ზუსტად აი ამ უვალურ კაბინეტში მომხდარი ამბების მერე მიდის ის გაურკვეველი სიტუაცია, უკრაინა ხან აწერს ხელს, ან არ აწერს ხელს, თან ხვდება, თან არ ხვდება, თან დიდგულზეა, თან ევროპაში ჩადის, ინგლისის მეფეს ხვდება და ასე შემდეგ და ესე ვთქვათ, თავის თავს აძლევს აშკარად იმაზე მეტს უფლებას, რაც მას ეკუთვნის და ზუსტად აი ამ ოვალურ კაბინეტში მისმა საქციელმა სულ მაინტერესებდა, ნუ აი რა იყო ეს ყველაფერი, რატო გააკეთებინეს ეს მსგავსი რამ. მართლა ზელენსკის რეიტინგზე კი არ ზრუნავენ ევროპელები რა, მაპატიეთ და ფეხებზე კიდიათ. არა, უბრალოდ დაანახეს ევროპის მოსახლეობას და ალბათ დანარჩენ ქვეყანას, რომ თურმე ტრამპთან შეიძლება ამ დაგვარი საუბარი. თურმე ტრამპი ეს ის უძლეველი ოლიმპზე მჯდომი ღმერთი არ არის. თურმე შეიძლება მას ეკამათო, არ დაეთანხმო, გააკატავო კიდეც მაპატიეთ სლენგზე, იმიტომ რომ მე სხვა შეფასებას ნამდვილად ვერ მოვიფიქრებ, იმიტომ რომ უკვე მესამეჯერ პირი გაუტეხა ამ მოლაპარაკებას და ნუ ამას გაკატავება ქვია სხვა არაფერი და აი ესეთ უხერხულ მდგომარეობაში აყენებს. და ზუსტად ეს იყო აი Deep State-ის, ამერიკის ჯერ კიდევ მოქმედი Deep State-ისა და ევროპაში გადაბარგებული Deep State-ის აგენტურის ნახელავი. და როგორც ვხედავთ, ყველაფერი მათთვის წარმატებით მიმდინარეობს. და მეორე, ასე ვთქვათ, ევროპელების გათამამებული ევროპელების მიერ ტრამპის საწინააღმდეგოდ გადადგმული ნაბიჯებია. ყველას გახსოვთ, ამაზე ვიდეოც ხონდა ჩაწერილი, მიუნხენში JD Vance-მა თითქმის 1 საათიანი მიახლოებით 1 საათიანი ლექცია ჩაუტარა, დაუწუნა დემოკრატია, დაუწუნა ადამიანის უფლებები, დაუწუნა აღიარებულებები და ასე შემდეგ და ყველას გვეგონა, რომ ნუ ეს იყო, ესე ვთქვათ, თითის დაქნება მითითება ევროპელებისთვის, რომ გონს მოსულიყვნენ. იქ ალბათ გახსოვთ მიუნხენის ამ კონფერენციის ორგანიზატორმა იტირა კიდეც და ამ დროს ფაქტად რჩება, რომ ამ ყველაფერს მერე ჩამოთვლი ახლა მაგალითად ბოსნია-ჰერცეგოვინაში რესპუბლიკა სერბეთის პრეზიდენტზე დაჭერის სანქცია გაიცა, გვარად დოძიკია. აგერ მოლდოვაში გაგაუზიის პრეზიდენტი ქალბატონი მაპატიეთ გვარი დამავიწყდა დააკავეს. ასევე არ დაგვაუწყდეს, რომ სერბეთში სერიოზული ღელვარება იყო, ეხლა ცოტა მინელდა და რუმინეთში ჯოჯესკოს აუგზალეს არჩევნებში მონაწილეობის მიღება, ისიც ასევე ეჭვმიტანილია და რამის ბრალდებული, მე მგონი ბრალდებულია უკვე და აი სუბოლო ამბავი მარი ლეპენს 4 წლიანი პირობითი გამოუტანეს და ამ 4 წლიდან იგი იძულებული იქნება 2 წელი ატაროს სამაჯური, ეგრეთ წოდებული პენიტენციალური სისტემის მიერ გაცემული სამაჯური. იცით, ეს კონტროლისთვის არის ზოგს ხელზე უკეთია სამაჯური რახან არის ხელზე უკეთია, მაგრამ ნუ ეხა შესაძლოა მარი ლეპენს კიდურის რომელიმე სხვა ნაწილზეც დაუმაგრონ, იმიტომ რომ მაინც პოლიტიკოსია და ანგარიშს გაუწევენ, მაგრამ თვითონ ფაქტი იმისა, რომ JD Vance-ის ამხელა გამოსვლის მერე და მემარჯვენეების მხარდაჭერაზე ფაქტობრივად 1 საათიანი სპიჩის მერე
კოლექტიურმა ევროპამ გააკეთა ყველაფერი აბსოლუტურად საწინააღმდეგო. და პლუს ამას ემატება ის, რომ ზელენსკი განაგრძობს ტრამპთან ჭიდაობას. სხვა ამას რა დავარქვა, მესამეჯერ ხელშეკრულებას უგდებს. და აი ეს ყველაფერი ეხლა მე რაც მოყვევი ბოლო 2 წუთში დაიწყო ზუსტად ტრამპისა და ზელენსკის შეხვედრის დროს იმოვალურ კაბინეტში, იმიტომ რომ ეს არ იყო სპონტანური, ეს იყო გათვლილი ტრამპის დასამცირებლად, რომ კიდევ ერთხელ უნდა გავიმეორო, რომ ეჩვენებინათ სხვა დანარჩენი მსოფლიოსთვის, რომ ეს არ არის უძლეველი პოლიტიკური ფიგურა. და ასეც არის. ყველაფერს აკეთებს კოლექტიური ევროპა, რომ ტრამპს საგარეო პოლიტიკაში, ასე ვთქვათ, ერთი მინუსი ჩაუწეროს. და იმით მინდა დავასრულო ეს ვიდეო, რომ ამერიკის პოლიტიკაში ასე არის ცნობილი, რომ ინაუგურაციიდან 100 დღის თავზე ახალმოსულმა პრეზიდენტმა რაღაც ასეთი სუხე შედეგი უნდა დადოს პოლიტიკური. და აქედან გამომდინარე, რახან ტრამპს ჰქონდა თავის წინასაარჩევნო კამპანიაში ნათქვამი, რომ იგი არის მზად და მას შესწევს უნარი, რომ რუსეთ-უკრაინის კონფლიქტი მოაგვაროს, იგი ძალით ნებით უნებლიეთ ჩაერთო აი ამ პროცესში. ჩაივლის ახლა საპატრულო მანქანა და განვაგრძო, ჩაიარა. და ხედავთ რა პირობებში მიწევს მუშაობა. და ბუნებრივია ჩართულია ამ პროცესში და ეხლა უკვე უკან დასახევი გზა არ აქვს. შეგახსენებთ, რომ ზუსტად ეს ფსიქოლოგიური 100 დღე გადის 20 აპრილზე. ადრეც მithქვამს და ეხლაც გავიმეორებ, რომ 20 აპრილი არის მართლმადიდებლების და კათოლიკების აღდგომა. და სამიზნე დედლაინი ჩანიშნული ქონდა 20 აპრილი ტრამპს. მაქსიმუმ აპრილის ბოლო. და როგორც ხედავთ, ვლადიმერ პუტინს არსად არ ეჩქარება, იგი მორი ახალ ატომური წყალქვეშა ნავის გახსნაზეც იყო და ეკიპაჟს რო ესაუბრებოდა, ეს ბუნებრივია იყო მედია დადგმული, რომ დანარჩენ მსოფლიოს დაენახა და იქ ტრამპს ირიბად მიუთითა. მან თქვა, რომ კარგი იქნებოდა თუ უკრაინას გადაიყვანდნენ დისტანცირებულ მართვაზე, გაეროს მხრიდან აირჩეოდა მაგალითად რაღაცა ჯგუფი, ვინც ამას ჩაიბარებდა სახელმწიფოს და ამის არგუმენტად ამ ქმედებისა ამბობდა იმას, რომ უკრაინის ამჟამინდელი ხელისუფლება არ არის სანდო. ეს თქვა ვითომ რუსეთის საზოგადოებისთვის და ამბობდა, რომ ჩვენ რაზე უნდა მოვაწეროთ უკრაინასთან ხელი, როცა აი ესეთი თავრობა, მაგრამ ხო ყველასთვის ნათელია, რომ ეს მესიჯი მან გაუგზავნა დონალდ ტრამპს. და ერთგვარი ასეთი სიმძაფრე შეძინა აი ამ ისედაც გართულებურ სიტუაციას. მოკლედ, წუთ დღეშია ჩვენი ბიძია ტრამპი, ბიძია დონალდი და მას რჩება სულ რაღაც 1 თვე. თუ 1 თვეში რუსები და უკრაინელები რაღაც შეთანხმებაზე ვერ შეიპირა, ეს უკვე ჩემი ვარაუდია, მე რასაც ვიტყვი, არ არის გამორიცხული, რომ მთლიანად ეს პროცესი გადააბაროს ევროპელებს, მით უმეტეს აქ მას ამის საფუძველიც და ჯინიც აქვს და პირადი შუღლიც ამოძრავებს. და რა აძლევს ამის უფლებას, იმიტომ რომ დღენიადაკ მზად არის და ამბობს, რომ მისი ძირითადი მეტოქი არის ჩინეთი და უახლოესი პრობლემა კიდევ ირანი. ასე რომ თუ ირანზე მან მიიტანა სამხედრო შეტევა, ეს კიდევ ერთი არგუმენტი იქნება იმისა, რომ რუსეთ-უკრაინის კონფლიქტი გადააბაროს ევროპელებს. ეს იქნება ცუდი გამოსავალი, მაგრამ რაღაცნაირად შედეგი უნდა დადოს. ან უნდა შეატახმოს ეს ორი მხარე ერთმანეთთან, რუსეთი და უკრაინა და რაღაც ხელშეკრულებაზე უნდა გავიდეს და პლუს თავის ინტერესი აქვს, რომ ძვირფას წიაღისეულების საბადოები გადმოიბაროს და თუ ეს გეგმა არ ჩავარდა, მაშინ დამხმარე რგოლს გამოიყენებს და მე ასე მგონია, რომ დამხმარე რგოლი იქნება სადმე გარე კონფლიქტი. საომარი
მდგომარეობა და ყველაზე გამძაფრებული და ყველაზე ნათელი ეს არის ირანის მიმართულებით. ჩინეთთან ომს არ დაიწყებს, ჩინეთთან მოლაპარაკება აქვს ერთ თვეში სი ძინპინი ვაშინგტონში უნდა ჩამოვიდეს. ამითი იგი ერთგვარად რუსეთ-უკრაინის კონფლიქტიდან ცოტა დისტანცირებას გააკეთებს და ისრაელის კონფლიქტია კიდე ახლა აღმოსავლეთში მოსაგვარებელი და შესაძლოა აი ეს სიმძიმის ცენტრი გადაიტანოს ახლო აღმოსავლეთში. ეს ბუნებრივია ჩემი ვერსია. ამდენად გამართლდება, არ ვიცი, აი ნახავთ ერთი თვე გადარჩა, თუმცა ბუნებრივია ირანთან კონფლიქტი ეს იქნება ძალიან რეზონანსული და ყველაზე მთავარი მე რაც უნდა ვთქვა ახლა აი ამ ვიდეოს ესე ვთქვათ დასრულებისას უბრალოდ რომ ეპილოგად რომ ის არის რომ ირანთან კონფლიქტი თუ გაჩაღდა და იქ მართლა საბრძოლო ვითარება შეიქმნა გეოგრაფიულად ჩვენ კარგად ვიცით რა ახლოს მდებარეობს ირანი ჩვენგან გულისხმობ საქართველოს და არა ამერიკის შეერთებულ შტატებს. იმედია ყველაფერი მშვიდობიანად ჩაივლის, თუმცა აი ეს საიშროება და მე პირადად აი ეს ხედვა მაქვს შექმნილ სიტუაციაზე. ძალიან დიდი მადლობა, ვინც მისმენდით და შეგახსენებთ, რომ უკვე შეგიძლიათ ჩემი ვიდეო ნახოთ YouTube-ზე და ვისაც მოგეწონათ რასაც ვაკეთებ და როგორც ვაკეთებ, შეგიძლიათ გამოიწეროთ.